ფრონტის საციალი ლაპარაკი საპარლამენტო რესპუბლიკაზე, თუმეტეს საქართველოს ამგზით მიდის. ამათ შორის პარლამენტსა და მთავრობას შორის მანძილი უნდა იყოს დაახლოებით ისეთი, როგორც არის ბუნდესტაგსა და გერმანიის მთავრობას შორის. ერთიანობაში არიან ფაქტობრივად და კანონს რო იღებენ პარლამენტში, ბუნდესტაგში, ზარი ისმის მთავრობაში, რომ აი კანონს იღებენ და წესრიგი კი უნდა იყოს. Სულ გაქვს პრობლემა, ხან ვერ ჩამოდის მინისტრის მოადგილე, ხან აგვიანებს, ხან ეს ბუნებრივია პრობლემა. დღეს ყავდა საფრანგეთის ელჩი. Tuaro problema. Ai aklam tutas gavestulet Eurosaptos delegatsia. Imistvis ro 1 saati chventan elaparaka dakarges teli dghe. Arari kmaqopili aravi. Tven veripovit veravis Europels, romelis muiçonebs dedakalakisa da parlamentis dashorebas. Aseti sisulele ar arsebobs sopliosh es ari unikaluri idiotizmi. Kho me aramakes problema, mag problema aks kveqanas. Kharji უაზრო დროის კარგვა და საერთოდ აკვიატება, რომ დედაქალაქში არ იყოს პარლამენტი. ასეთი აკვიატება, მე მგონი, ეს არანორმალურია. თავისთავად არასწორად მიმაჩნია რაღაც ტერიტორიასთან დაკავშირება პარლამენტსა და მთავრობას შორის ურთიერთობების. ეს უკვე სიტუაცია, როდესაც პრემიერ-მინისტრი ივანიშვილი ამბობს, რომ მე ახლოს მინდა მყავდეს პარლამენტი და მე მინდა დავტუკსო პარლამენტი იმის გამო, რომ ისინი ისე კარგად ვერ ასრულებენ ჩემს მიერ გაცემულ დავალებებს. სურვილი პარლამენტის დაახლოების და მთავრობასთან გამოწვეული და მოტივირებული არის უფრო მეტად მთავრობის მხრიდან და პრემიერ-მინისტრის მხრიდან თავისი საპარლამენტო უმრავლესობის კონტროლით, რომელიც, როგორც თვითონაც რამდენჯერმე აღვნიშნავს, მას ისე თანადოდ არ გამოსდის. არაერთხელ უთქვამს, რომ მეტი მისი შეხვედრები არის საჭირო საპარლამენტო უმრავლესობასთან. რაც შეეხება რეალურად, ფაქტობრივად რთულდება თუ არა დღეს პარლამენტის და თავრობის ურთიერთობა იმ პირობებში, როდესაც დღეს პარლამენტი არის ქუთაისში და მომავალში დარწმუნებული ვარ, პარლამენტი დარჩება ქუთაისში, იმიტომ რომ ამას იმსახურებენ საქართველოს მოქალაქეები, განსაკუთრებით იმერეთის დასავლეთის საქართველოს მოქალაქეები. გახლავთ ის, რომ საპარლამენტო ოპოზიციამ არაერთი მინისტრი დაიბარა ფრაქციის ხდომებზე, უმცირესობის ხდომებზე, ძალიან მწვავე დებატებიც გაიმართა. ასეთი რამ მე მაგალითად არ მახსოვს, რომ უმრავლესობას თვითონ გაეკეთებინა, თუ კი საუბარი არის საპარლამენტო კონტროლზე, სწორედ ასეთი შეხვედრებით, სწორედ იმ წერილობითი ინფორმაციის გაცვლით ხდება ამ კონტროლის დაწესება, რომელსაც დღეს სამწუხაროდ მხოლოდ ოპოზიცია იყენებს მთავრობის გასაკონტროლებლად. რა თქმა უნდა, ეს ცუდი არის, იმიტომ რომ ხელისუფლებას უფრო დიდი პასუხისმგებლობა აკისრია, პასუხი მოსთხოვს მთავრობას არასწორი გადაწყვეტილებების მიღების დროს.